Amerikuli Time-i Msoplios as gavlenian adamian sasakhelebs reitingis satavs Egypteli Vael Ghoni miikavebs, romelits socialuri kselis meshveobit saprotesto gamosulebs chaudga satavshi. Internet moghvatsata shoris WikiLeaks-is damfudznebeli Julian Assange-its mokhta. Saitis publikatsiebi Msoplios mashtabit araerti skandalis mizezi gakhta. Dges Assange-is Britanetidan ekstraditsia emukhreba. Qolaze gavlenian politikosobs Barack Obama's Angela Merkel-sa da Nicolas Sarkozy-s shoris Time-i pirvel khal prezidents Brazil პირველ პირს დილ მურუსებსაც ასახელებს. რეიტინგში პოზიციებს ყოველწლიურად ამერიკელი ტელეწამყვანი ოპრა უინფრიც ინარჩუნებს. ბრიტანეთის პრინცი და მისი საცოლე კეიტ მიდლტონი სიის მე-40 ადგილს იკავებენ. ასობით გავლენიან ადამიანთა სიაში არგენტინელი ფეხბურთელი ლიონელ ანდრეს მესიც მოხდა, რომელსაც ხშირად ახალ მარადონასაც უწოდებენ. ამერიკულმა ტაიმმა მუსიკოსთა შორის სტინგთან ერთად ახალგაზრდა მომღერალი ჯასტინ ბიბერიც მოიხსენია. ტაიმი ყოველწლიურად სიაში იმ ადამიანებს იხსენიებს, რომელთა რევოლუციურმა იდეებმა მიმდინარე წლის, ამჯერად კი 2011 წლის მნიშვნელობა განსაზღვრეს.